საქართველოს ახალი მინისტრთა კაბინეტის ძველი შემადგენლობით და მორიგი კარუსელი. პრემიერ-მინისტრის პოსტზე შინაგან საქმეთა მინისტრი მერაბიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროში თავდაცვის მინისტრი ახალაია, თავდაცვის უწყებაში განათლების მინისტრი შაშკინი. მთავრობას მხოლოდ ორი ახალი სახე ყავს. დიმიტრი შაშკინი განათლების სამინისტროში ლეიტენანტ ხატია დეკანოიძეს თავებს, რომელიც პოლიციის აკადემიის ყოფილი რექტორია. საზოგადოების დიდმა ნაწილმა საერთოდ არ იცის, ვინაა დალი ხომერი კი, რომელიც დევნილთა განსახლების სამინისტროში კობა სუბელიანს შეცვლის. ბაჩო ახალაია, შინაგან საქმეთა მომავალი მინისტრი, იყო თავდაცვის მინისტრი, ამავე უწყების მინისტრის მოადგილე, საშუალო აღსრულების დეპარტამენტის უფროსი, სახალხო დამცველის მოადგილე, თავისუფლების ინსტიტუტის პროექტის კოორდინატორი. დიმიტრი შაშკინი, თავდაცვის მომავალი მინისტრი, იყო განათლების მინისტრი, საშუალო აღსრულების პრობაციისა და იურიდიულ საკითხთა მინისტრი, ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ჯერ პოლიტიკური პროგრამების, შემდეგ საქართველოს პროგრამის კოორდინატორი. ხატია დეკანოიძე, განათლების მომავალი მინისტრი, იყო გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი, პოლიციის აკადემიის რექტორი, ამერიკაში, კანადასა და მექსიკაში საქართველოს საელჩოს მრჩეველი. სხვადასხვა დროს მუშაობდა სახელმწიფო უშიშროების სამინისტროში, ეროვნული უშიშროების საბჭოსა და კანცელარიაში. დალი ხომერი კი დევნილთა მომავალი მინისტრი, იყო აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის განათლებისა და კულტურის მინისტრი. მომავალი მინისტრები უკვე საუბრობენ საკუთარ პრიორიტეტებზე. თავდაცვის სფეროში გაგრძელდება ის რეფორმები, რომელიც არის დაწყებული ბაჩო ახალაის მიერ. ჩვენ გავაგრძელებთ ინტეგრაციას ნატოს სტრუქტურებში. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დაცული. ჩემი მუდმივი 24 საათიანი მუშაობის გრაფიკი იქნება ის, რომ ყველას ბავშვს, მასწავლებლს, სტუდენტს, ყველას განურჩევლად ყველა ადამიანს მოუტანოთ უფრო მეტი სარგებელი. მოჩვენებითი სამთავრობო კარუსელი, რომლითაც პრეზიდენტი საერთაშორისო საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ცდილობს, ასე აფასებს კოალიცია ქართული ოცნება მორიგ სამთავრობო ცვლილებებს. ეს არის ის სახეები, რომელზეც დგას სააკაშვილის კრიმინალური ხელისუფლება, პირდაპირ ვიტყვი, არ აქვს მნიშვნელობა, რომელთა ამდეობაზე იქნება ამ შემთხვევაში შაშკინია თუ ახალაია თუ მერაბიშვილი. ეს არის ის კადრები, რომელიც ანგრევს დემოკრატიას ამ ქვეყანაში და რომელიც წლების განმავლობაში ქმნიდა იმ დანაშაულებრივ სქემებს და იმ სისტემას, რომელიც შექმნილია ქვეყანაში. ახალმემარჯვენეებს შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატი არჩევნების მიმართ ნდობას უკარგავს, თუმცა მოსწონთის, რომ დიმიტრი შაშკინი განათლების მინისტრი აღარ იქნება. ბაჩო ახალაიას დანიშნა მიანიშნებს, რომ იქნება წნეხი, იქნება ძალოვანი სტრუქტურების განსაკუთრებული მობილიზება და აქტივობა, რაც ძალიან ცუდია, მე ვფიქრობ, მომავალი არჩევნებისთვის. ის, რომ განათლების სამინისტროდან შაშკინი გადაიყვანეს, პირადად ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შაშკინმა პოლიციური განათლების სამინისტრო შექმნა. ლეიბორისტებისთვის სამთავრობო ცვლილებები პოლიციური რეჟიმის გაძლიერებას ნიშნავს, ასევე ფიქრობს ნინო ბურჯანაძე და კახა კუკავას პარტიაც. ახალაიას დანიშნა ნიშნავს რეპრესიული პოლიციური სისტემის გაძლიერებას, განსაკუთრებით არჩევნების წინ, რაც შეეხება შაშკინი, პირდაპირ ამერიკელებმა დანიშნეს საკუთარი კადრი. ყველანაირად სააკაშვილი გადადგამს აბსოლუტურად ლოგიკურად და მიზანმიმართულად იმისათვის, რომ რადაც არ უნდა დაუჯდეს შეინარჩუნოს ძალაუფლება. შაშკინზე არანაირი კომენტარი არ შემიძლია გავაკეთო, ამას დავტოვებ საერთოდ კომენტარის გარეშე და ბაჩო ახალაია ეს აბსოლუტურად იგივეა, ეს არის ტერორი ადამიანებზე. პოლიტოლოგების დაწერილი კი მიიჩნევს, რომ მინისტრების შეცვლით პრეზიდენტი ძალოვან სტრუქტურებს სანდო პირებს აბარებს.